სანახაობრივად და შინაარსობრივად დატვირთული დღეებია ოზურგეთში. ნოდარ დუმბაძის სახელობის მეოთხე საერთაშორისო ფესტივალი 5 დღეა მიმდინარეობს. სხვადასხვა უცხოური და ქართული თეატრები უკვე წარსდგნენ მაყურებლის წინაშე. ფესტივალის ფარგლებში ყოველდღიურად 3 ხანაც 4 წარმოდგენა თამაშდება. გორი, ზესტაფონი, თბილისი, ტიატურა, ყაზახეთი, ესპანეთი. ეს არასრული ჩამონათვალია იმ თეატრებისა, რომლებმაც ოზურგეთის და ჩოხატაურის სცენებზე ქართული კლასიკოსები და არა მარტო წარმოადგენს. საპატიო სტუმრის სტატუსით 45-წლიანი დაძველებით პირველად ოზურგეთის დრამატულ თეატრში ბაკულას ღორები გათამაშდა. სცენაზე კორიფეები, თუმანიშვილის თეატრის მსახიობები იდგნენ. გამორჩეულმა არტისტებმა დავით კლდიაშვილის უკვდავდა მუდამ აქტუალურ პროზაულ ნაწარმოებს სიცოცხლე კიდევ ერთხელ შთაბერეს. იუმორი, სარკაზმი და რა თქმა უნდა ტრაგიზმი, რომელიც ყოფითი სოციალური პრობლემებითაა გამოწვეული. ქრთამი, რუსები და დასმენა კი ჩვენი ქვეყნისთვის მოუშორებელ პრობლემად იქცა. ყველაფერი ეს კი ჯერ კიდევ ნახევარი საუკუნის წინ მიშა თუმანიშვილმა და მისმა ახალგაზრდა მსახიობებმა გენიალურად წარმოაჩინეს. სპექტაკლმა აქტუალობა დღეს სხვა სიმძაფრით შეიძინა. მიუხედავად თემის სიმძიმისა, წარმოდგენა მსუბუქია. ერთი ამოსუნთქვით სანახავი და ეს წონიანი მსახიობების საოცარი დეკორაციის და მუსიკის დამსახურებაა. საათ და 20-წუთიანი წარმოდგენის დროს უკუკავშირი მსახიობებსა და დარბაზ შორის უწყვეტად იყო, რომელიც ბოლოს აპლოდისმენტებით და შეძახილებით გამოიხატა. ცოტა ვხუმრობთ ხოლმე ჩვენი ფესტივალის ოსკარი და ეს მინდა გადმოგცეთ ჩვენ ინსეულთა შორის. მინდა ბატონ ვასუჩი გოგიძეს გადაუხადო მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ დღეს ჩამოვედით თუმანიშვილის თეატრი, წარსდგა საპატიო სტუმრის სტატუსით და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ, რომ წელს ამდენი წლის მანძილზე თუმანიშვილის თეატრი პირველად ესტუმრა ოზურგეთის თეატრს, ოზურგეთის მაყურებელს და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მთელ ქალაქს, იმ მაყურებელს, რა ემოციაც გამოხატეს დღეს სპექტაკლის მიმართ და დიდი მიხეილ თუმანიშვილის მიმართ, იმიტომ რომ დღეს ჩვენს წარვადგინეთ კლდიაშვილის ბაკულას ღორები, რომელიც არის, ასე ვთქვათ, მიხეილ თუმანიშვილის საგანძური, რომელიც დაგვიტოვა და 45 წელია უწყვეტად თამაშობენ ამ სპექტაკლს. დიდი მადლობა ყველას ამ ემოციებისთვის. პირველი რეაქცია იყო, რომ დავინახე შენობა, მეთქი, აუშ, ასე თუა საქმე, არ ვიცოდი ნამდვილად. ეს სპექტაკლი დაიდგა, მე რო დავიბადე. ანუ 45 წელია და ეხა მე აქ თამაშობ და რაღაცა სიმბოლური იყო რა დღეს აქ გურიაში თამაში, რა ძალიან მომეწონა, ძალიან ვისიამოვნე და რაღაცა შევდა ნარევი სპექტაკლია, მიუხედავად ყველაფრისა რა. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის, ძალიან დიდი მადლობა. იმიტომ რომ აი განსაკუთრებული არის, როდესაც აქ ჩამოდიხარ და ბაკულას თამაშობ. დიდი მადლობა. საოცრად აღფრთოვანებული ვარ. ამათი გენიალური თამაშით, თითეულ მიხვრაში, ქართულ ხასიათში და ამ კომედიაში ტრაგიკულობის საოცარი ელემენტია. თან აღფრთოვანებული ვარ, ბავშვობაში დაბრუნებული ვარ და მტკივა ის ტკივილი, რაც 40 წელია ჩვენი ქართული გენის ტრაგედიას ახლავს და მისდევს ხაზად, რომლის გამოსწორებასაც ვლამობთ და ოდესღაც იქნება ალბათ გამოსწორება.
სწორდებით. დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის ჩემ მეგობრებს, შემთხვევით მოვხვდი. მე გურული ვარ, მაგრამ დიდი ხნით გურიაში არ ვარ ხოლმე და ახლა მაქვს ბედნიერება ჩემ მეგობრებთან 3-4 დღე გავატარო და მოვხვდი ამ თეატრში. უბედნიერესი დღეა დღეს ჩემთვის.